Sam Cornello preparat abis gatsen ma dghiidan daiqo amerikule kompaniis mer gadmotsevuli zyuredghirebule preparati sopos buvire pirolat abze 32 ma inficirebulma miigom qola magdas daavadabis umzimesi formebe aganishnebat upaso tsamlebit tslis ganmavlobashe jamshe 5000 demokhalake isargeblebs romlebmats eliminatsiis programashe chasartava jandatsvis saministros sakutari monatsamebe unda gauksaman spetsialuri komissia inficirebulebs Sam Cornello preparatabit daavadabis formebis mikhedvit etapobrivad uzrunalqobs შვიდი-რვა თვეა ამ პრეპარატს ველოდები. Рамиз ნაფტალიევს ექიმებმა ცეჰეპატიტის დიაგნოზი რამდენიმე წლის წინ დაუდგინეს. ფორმალობის დასაწყებად ის სოციალურ სააგენტოში 28 აპრილს დარეგისტრირდა. ის დოკუმენტების განხილვის შემდეგ კი სამინისტროსგან უფასო მკურნალობაზე თანხმობა მიიღო. ბენეფიციარმა პროგრამის მიმწოდებელ კლინიკას მიმართა, სადაც ცეჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტი დღეს უსასყიდლოდ გადასცეს. მგონი ძალიან კარგი წამალი ეს და ველოდები შედეგებს და წამალი კიდე ერთი აბი ეხლა დამალევენეს. ნახოთ როგორ იქნება შედეგები. ამ პაციენტის მსგავსად სამკურნალო მედიკამენტი სოფოს ბუვირი 32 ბენეფიციარს გადაეცა. ჯანდაცვის სამინისტრომ ელიმინაციის პროგრამის განხორციელება დღეს დაიწყო. პირველ ეტაპზე ცეჰეპატიტით ინფიცირებულმა პირებმა ერთი თვის სამყოფი მედიკამენტები მიიღეს. ბენეფიციარების შერჩევა კვლევების შედეგად პაციენტების მდგომარეობის სიმძიმის მიხედვით მოხდა. შერჩევა განხორციელდა ჩვენებრად პროგრამაში გაწევლის ჩართვის კრიტერიუმების მიხედვით და უპირატესი იყო უძრის დაზიანების მაღალი ხარისხი. დღეიდან მათ უკვე 7 დღის განმავლობაში შეუძლიათ მომართ თან თანხების წერილის საშუალებით ამ კლინიკას და დაიწყო მკურნალობა. პრეპარატის გაცემა მოხდება ეტაპობრივად, ანუ ჩვენთან მიღებული შედეგებით, ინსტრუმენტული და ასევე ლაბორატორიული გამოკვლევების შედეგად. ეს მონაცემები თავს იყრის ერთად კომისიის ხდომაზე გადის და შემდეგ იმის მიხედვით, რამდენ პაციენტზე მოგვია დასტური, ეტაპობრივად გავცემთ ამ პრეპარატს. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ცეჰეპატიტის მკურნალობის პროგრამის მიხედვით წელს 5000 პაციენტის მკურნალობაა დაგეგმილი, რომლებსაც F3 და F4, ანუ ყველაზე მძიმე სტადიები დაუდგინდებათ. სპეციალისტების თქმით, პრეპარატი სოფოსბუვირი ცეჰეპატიტის სამკურნალო ყველაზე ეფექტური მედიკამენტია. ეს პრეპარატი ნამდვილად ძალიან ეფექტურია. ამავე დროს მას არა აქვს გვერდითი ეფექტები. ის მასშტაბები, რა მასშტაბებსაც ახლა ჩვენ ვუყურებთ ინფექციურ საავადმყოფოში, ხოტო გადააჭარბა ჩვენს მოლოდინს. 28 აპრილიდან დაიწყო რეგისტრაცია და 28 აპრილიდან დღემდე ყოველდღიურად რეგისტრირდება 100 ადამიანი. პროგრამის პირველ ეტაპზე მედიკამენტების გაცემა თბილისის 4 კლინიკაში მოხდება. ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში თანდათან ჩაერთვებიან რეგიონული კლინიკებიც, რომლებსაც მონიტორინგის სამსახური შეამოწმებს და შესაბამის პირობებს დააკმაყოფილებენ. ახალი ეტაპი კი სექტემბრიდან დაიწყება და იმ პირებს შეეხება, ვისაც ცეჰეპატიტის ინფიცირების შედარებით მსუბუქი ფორმები აქვს.